საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძის განცხადებით, დემოგრაფია მთავრობის ერთ-ერთ უმთავრეს გამოწვევად რჩება. ამის შესახებ მან სამთავრობო გეგმის წარდგენისას პარლამენტში ისაუბრა. ისევე განმარტებით, მთავრობის 4-წლიან პროგრამაში ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯები იქნება გადადგმული. პრემიერის აზრით, განსაკუთრებული ყურადღება სწორედ ამ საკითხის მოგვარებას უნდა მიექცეს. დემოგრაფიის კუთხით ჩვენ გვაქვს სერიოზული გამოწვევები. Seriosului, გამოწვევები გვაქვს, ჩვენ ვარ კმაყოფილი, არც მიგრაციის მაჩვენებლებით, არც ობადობის მაჩვენებლებით, არც ქორწინება განქორწინების მაჩვენებლებით, არის სერიოზული გამოწვევები. Მარტივად ციფრებს, სტატისტიკას თუ დახედავთ, ნახავთ, რომ გამოწვევები არის ძალიან სერიოზული. Თუ სადმე გვაქვს განსაკუთრებული ცირთულები, ეს არის პირველი რიგში სწორედ დემოგრაფია, რომელსაც ჭირდება ჩვენი საქართველოს მთავრობის მათ შორის განსაკუთრებული ყურადღება. Თუმცა, მაინც მინდა ახლა შედარება გავაკეთო, მაინც რომ გაჩვენოთ განსხვავება. წინახელისხმების პერიოდში, 2004-12 წლები რომ ავიღოთ, საქართველოს მოსახლეობა შემცირდა 225,000 ადამიანით. Ну, ეს ტენდენცია შეჩერდა 2014 წლიდან და რომ შევადაროთ 2014-2023 წლები, გვაქვს ზრდა 19,500 ადამიანით. Რაც ცუდია, ანუ კარგი კი არ არის 19,500 ადამიანის ზრდა, მაგრამ მაინც ფიქსირდება ზრდა და ეს იმ პირობებში, როდესაც ჩვენ მივიღეთ ამ პერიოდში ვიზა ლიბერალიზაცია, რაც ბუნებრივია, ხელს უწყობს მიგრაციას, იმიტომ რომ მარტივად ადამიანები შედარებით ასე ვთქვათ, იოლად გადიან ევროპის ქვეყნებში, რაც მანამდე ხელმის სასტომი არ იყო. ვიზა ლიბერალიზაციის მიუხედავად ჩვენ მოახერხეთ ნეგატიური ტენდენციის შეჩერება მიგრაციის კუთხით. კიდევ ერთხელ გაიმეორებ, სურათი არ არის კარგი, მაგრამ ტენდენცია შევაჩერეთ. 2014 წლის შემდეგ საქართველოს მოსახლეობა გაიზარდა 19,500 ადამიანით. Როცა კიდევ ერთხელ გაიმეორებ, 2012 წლებში მოსახლეობა შემცირდა 225,000 მეტი ადამიანით. კიდევ ერთხელ გაიმეორებ, კმაყოფილი არა ვართ, ბედნიერი არა ვართ, მეთუმეტეს არის ცუდი სურათი მთლიანობაში დემოგრაფიული კუთხით, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ დემოგრაფიული ვითარება ჩვენს ქვეყანაში გაუმჯობესოთ და განსაკუთრებით შემდეგ 4-წლიან პროგრამაში ამისათვის ძალიან კონკრეტული ნაბიჯები იქნება შემოთავაზებული. Ну, რაც შეეხება უმუშევრობას შემოსავალს და შემდეგ, ну, სტატისტიკური მონაცემები გაგაცანით, კიდევ ერთხელ, ეს სტატისტიკური მონაცემები აჩვენებს რას, რომ გვაქვს სერიოზული პროგრესი, მაგრამ კვლავაც არ გვაქვს სახარბიელო ვითარება, ხო? თუნდაც 1800 ლარი არის მცირე შემოსავალი, საშუალო შემოსავალი, ჩვენ გვინდა ეკონომიკის გაზრდა იმისათვის, რომ ხელფასები დასაქმება გაიზარდოს ჩვენს